كارتولي كولتوريس غيب سوماس بينزلا غايمرتا فوتوغامو فينا سبكتاكلي سادا دوكومنتوري فيلميس تشوينيبا ساوي كارتولي اتنيكوري موسيقيس كونسيرتي كولتوريس غيبي ساكارتولو جيرمانيس بيزنس فورومس بارغليبشي شيدغا روميلس جيرمانياش ساكارتولو ساباتيو كونسوليس كلاوس هيبيس انيسياتيفي دايغيغما تامر دارخويلزه موقيقوبات როგორ მიიღო ფრანკფურტმა كارتولي كولتورا ამბობენ რომ ორი ფრანკფურტი არსებობს ძველი და ახალი. ეს ფრანკფურტი სწორედ ძველი ისტორიული ნაწილია, სადაც ყველა ფეხის ნაბიჯზე, რა თქმა უნდა, გერმანული ლუდისა და ტრადიციული ვაშლის ღვინის სურნელი ტრიალებს. მაინის სანაპიროზე გაშენებული ქალაქი ფრანკფურტი. ერთ ნაპირზე ძველი სახლები, ნამდვილი ბავარიული არქიტექტურა და ზღაპრული გარემო. ჰესენის მიწაზე გაშენებული ქალაქი ლიტერატურისა და კულტურის მეტროპოლია. გოეთესა და ვაგნერის ქალაქში ქართველმა მწერლებმა უკვე დაამტკიცეს, რომ წარმოადგენენ ისეთ ქვეყანას, სადაც ლიტერატურა ძლიერ უყვართ. ამ კუთხით საქართველოს გერმანელები უკვე ძალიან კარგად იცნობენ. Ich finde georgische Tage in Frankfurt bitter nur. Kartvel mtserlebs pirlvat Frankfurtis tsignis bazrobaze shevkhdi. Amis shemdeg shemiqvarda tkveni kveqana. Vitsnob randomime kartvel mtserls. Akhlo ukve tkveni kveqnis khelovanebsat shevkhdi kulturis dgheebis sashualebit. Mes khotajoris kats rogorsat minda iset vishovi. Ar unda magas u. Ager nakhe tu ara. Sheni samsakhvis sin gagixvis arostipos. Da palaze plakatsas gamophet. ფრანკფურტის ინტერნაციონალურ თეატრში ქართული კულტურის დღეების პირველი საღამო თუმანიშვილის თეატრის დასდაეთმო. ქეთიტოლიძემ იტალიელი ნობელისტის დარიო ფოს ნაწარმოების მიხედვით დადგმული თავისუფალი წყვილი წარმოადგინა. სტუმრები გერმანელებთან ერთად ფრანკფურტში მცხოვრები ქართველებიც იყვნენ. ქართულ დას პატარა და მყუდრო თეატრმა უმასპინძლა. სცენაზე მხოლოდ სამი მსახიობი თამაშობდა. თუმცა დარბაზიდან ვერავინ შეამჩნია ერთი დეტალი, რომელიც ჩვენ ჯერ კიდევ თბილისის აეროპორტში გავიგეთ. ერთი მსახიობი, რომელიც ამ სცენაზე უნდა ყოფილიყო, ფრანკფურტში ვერ ჩამოვიდა. მისი როლი კი პროფესიით რეჟისორმა ვახო კუნცევ გაბაშვილმა შეასრულა. გადახვეწილები ისევე დააბრუნოს ქვეყანაში და ერთი კაცი მაინც თუ დაბრუნდა ხო ეს იქნება ჩვენი ძალიან დიდი გამარჯვება თუ ჩვენ რაიმე სულ ცოტა მაინც სიამოვნება მივანიჭეთ თუ კი სულ ცოტა სურვილი გაუჩინეთ რომ დაბრუნდნენ საქართველოში და იქ სხვა სპექტაკლებიც ნახონ და სხვა რამეც ნახონ მე ბედნიერი ვიქნები სპექტაკლის დასრულებისთანავე ფრანკფურტის ინტერნაციონალური თეატრის ფოიეში ნინო ჩხეიძის სიგნის პრეზენტაცია და არნოლდ გეგეჭკორის ფოტო ნამუშევრების გამოფენაც გაიმართა დიდი მნიშვნელობა აქვს გავს გაცვლით კულტურულ პროგრამებს საქართველოსთვისაც, აქ მცხობი ქართველებს, ცხოვრები ქართველებისთვის და ალბათ შემდგომი გაცვლითი პროგრამებისთვის. კულტურის დღეების მეორე საღამო ფრანკფურტის კინოს მუზეუმში დოკუმენტური კინოს ჩვენებით გაიხსნა. კოტე ვერულაშვილის რეჟისურით გადაღებული კინოსურათი რეზო ჩხეიძის ბავშვობასა და 1937 წლის მძიმე პერიოდს ასახავს. კარც ქართულ ნაპყურებელს არ ქონდა ნანახი, არც რუსებს არ უნახიათ ჯერ, პირველად აქ შედგა და ძალიან მიხარია, რომ ისეთ ხალხთან შედგა, რომ არიან ემიგრანტები, რაღაც რაღაცით აი გავახსენეთ ქართული ცუდი რეალობა.
ამ შთაბეჭდილებების ქვეშ ფრანკფურტელები კინოს მუზეუმის ფოიეში ვახო კუნცევ გაბაშვილის ფოტო გამოფენაზე მოხვდნენ. თბილისის არაჩვეულებრივი ხედები გერმანიაშიც ბევრისთვის ახლობელი და ნაცნობი აღმოჩნდა. მე ფიქრობ რომ გერმანელს ძალიან დაინტერესებს რა არის თბილისი, როგორია საქართველო და მე გადაწყვიტე რომ ეს თბილისის ასე ვთქვათ ლამაზი ხედები, ანუ ხელოვანის მიერ დანახული თბილისი. Ich war das erste Mal in Georgien, hat mir sehr gut gefallen. საქართველოში ცოტა ხნის წინ ვიყავი, ძალიან მომეწონა თქვენი ქვეყანა. გასაოცარი სტუმარ მასპინძლობა გწოდნიათ. ძალიან შემიყვარდა ქართველები და საქართველო. თქვენს კულტურას კი ფრანკფურტში გავეცანი, მომეწონა ქართული კულტურის დღეები და თითქმის ყველა ღონისძიებას დავესწარი. ძველ გერმანულ ფაბში ქართულ ფოლკლორულ მოტივებზე შექმნილი ეთნოჯაზი ქართულმა ჯგუფმა ააშხერა ხევსურული სახელით ურსა. ტექნიკურ უნივერსიტეტში შექმნილმა ფოლკლორულმა ჯგუფმა გერმანიაში პირველი კონცერტი გამართა. ვაინის ფრანკფურტი ერთადერთი ადგილია გერმანიაში, რომელიც ასეთი ტიპის ცათამბჯენებით გამოირჩევა. როდესაც ამ მაღალსართულიან ბანკებთან მზის ჩასვლის დროს მოხვდებით, სწორედ მაშინ გაიგებთ, თუ რატომ ამაყობენ ფრანკფურტელები ამ შენობებით. ეს გერმანიის ფინანსური ცენტრია. ბანკების ქალაქმა ქართულ-გერმანულ ბიზნეს ფორუმსაც უმასპინძლა. ეს ვიზიტიც კულტურის დღეების ნაწილი იყო. გერმანიის ყველაზე მაღალი შენობის 259 მეტრიანი კომერცტაუერის საკონფერენციო დარბაზში 20-მდე ქართული კომპანიის წარმომადგენელი შეიკრიბა. ფორუმზე, სადაც გერმანიის ინდუსტრიის, გერმანიის ეკონომიკის წარმომადგენლები იმყოფებიან, საუბარია მომავალი თანამშრომლობის პერსპექტივებზე. მინისტრმა, მთავრობის წარმომადგენლებმა, საოჯახო სამსახურის პალატამ ჩვენ გავაცანეთ საინვესტიციო გარემოს შესახებ ინფორმაცია, თუ სად ინვესტიციები არის მომგებიანი საქართველოში. ეხლა უკვე მიმდინარეობს საუბრები უშუალოდ კომპანიებს შორის, რომ ერთობლივი პროექტები დასახულ და განახორციელებულ. 15 წლის მანძილზე პირველად ვნახე ფრანკფურტის ცენტრში გამოფენილი ქართული დროშა მერიის წინ. მე ვარ ამაყი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც გერმანიაში, ევროპაში ქართული დროშა ფრიალებს. ეს უკვე არის საოცარი საწყისი. ჩვენ რითაც შეგვიძლია ვიამაყოთ, ეს არის ქართული კულტურა და მე მიხარია, რომ ბიზნესის და ქართული კულტურის ესე შერწყმა მოხდა ერთად ძალიან კარგად. არის დაგეგმილი რამოდენიმე ქალაქში, კიდე გამეორდები, ეს არის ნიუ-იორკი, ინგლისი, აზერბაიჯანი, სადაც ანალოგიური ფორუმები ჩატარდება ხო სხვა კუთხით. ქართული კულტურის დღეები ფრანკფურტში დასრულებულია. მორიგი გაჩერება მსოფლიო მეგაპოლისი ნიუ-იორკი იქნება.